Hindi ინგლისური. ქართული ვისაც ესმის წინ მოგზავნით რა. ისე გაფართულად გეთხართ რომ ისე უნდია რომ ვლაპარაკობ რაღაცას გაში კარგება. ინგლისური იცის და ინგლისურად მოუშვია. კი ბატონო. Om Namo Bhagavate Vasudevaya. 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 Ekhat davigitavs Bhagavad Gita-s მეოთხე თავის 38 ლექსს. პირველად ხმებილად ვაგებით. როგორ ვხდით ამ მოგებროვაში? ეს უკვე მოხდები. ეხლა სად არის თვითონ? სადღაც არ უნდა არის. როგორ ჩანს. ყველა მეგობარ მომე შეიძინა ძალები და გაუჩინარდა ესეთი. მოკლედ ცოტა ხანში საგვირაო პროგრამაზე ჩვენ გითხულობთ Bhagavad Gita-ს, როგორც წესი. ისათვის და Bhagavad Gita ეს არის Mahabharatas ნაწილი. ერთ-ერთი თავია Mahabharatasi, ხოლო Mahabharata არის უდიადესი ეპოსი, სადაც უძღვება ისტორია იმისა, თუ როგორ აღმოჩნდა ზოლის ველზე ერთმანეთის პირისპირ ერთი დინასტიის წარმომადგენლები სამყაროს ასოცირების ბრძოლაში. და ამ ბრძოლის წინ ერთ-ერთი პრინცი არჯუნა, რომელიც გამოვალ სიტუაციაში იყო და გამოვალ სიტუაცია ნიშნავს იმას, რომ გამოსავალი რომ არ არის. ანუ უნდა მოეკლა თავის ნაცვლად სულიერ მოძღვარი და თან უნდა რომ სამხედრო მოქმედილიყო მთელი მის ცხოვრების აზრით იყო და ამისთვის იბრძოდა და ამისთვის ცხოვრობდა. და თუ იბრძოლებდა და დახოცავდა ამას სამხედრო რა თქმა უნდა ვერ მოხდებოდა და თუ წავიდოდა ბრძოლის ველიდან ბრძოლას მიეტოვებდა, ამით უარყოფდა თავის ვალს და ასევე მოხდებოდა სამხედროში. და ესეთ გამოვალ სიტუაციაში მან მიმართა კრიშნას ზენეს ღმერთს, რომელიც მთელი ისტორიებია მისი მეტლი იყო ამ დროს, საბრძოლო ეტლის მმართველი და მისი ცხოვრების გზის მმართველი საერთოდ. მიმართა რომ იშველეო და გამაგებინეო რაში ამადლიო, როგორ უნდა მოიქცეო, რა არის სწორი საქციელი. და ამის შემდეგ კრიშნამ აუხსნა არჯუნას, რომ რა არის სწორი საქციელი. ყველასათვის საჭირო პრობლემაა. თეორიები ვიცით ყველა. ყველა ვიცით სამყარო როგორია. ყველა ვიცით ეინშტაინის ფორმულები. ყველაფერი ვიცით.
მაგრამ ერთ-ერთი სწორად რომ მოიქცეთ ის არის. საქმეზე რომ მიდგება, ცხოვრება ისე გირებს თავგზას, რომ ჩვენ ვერ ხვდებით სწორად რომ მოიქცეთ. სწორედ დაიმართ არჯუნას და სწორედ ამ სიტუაციიდან გამოსვლისათვის მან მიმართა თხოვნით კრიშნას და კრიშნამ აუხსნა, რას ნიშნავს სწორი საქციელი, რა არის სწორი საქციელი. Nahi gnanena sadrisham Nahi gnanena sadrisham Pavitrami havidyate Pavitrami havidyate Tatsvayam yoga samstithah Tatsvayam yoga samstithah Kalenatmani vindati Kalenatmani vindati Am samqaroshi Qodi sitqvis წავიკითხოთ. Na არაფერი Hi აუცილებლად Gnanena ცოდნით Sadrisham შედარებით Pavitram Spetaki Iha ამ სამყაროში Vidyate არსებობს Prabhupada Srila Prabhupada ki Jai Sri Nitai Gautam Chandra ki Jai Tat Rats Svayam Tavad Yoga ერთგული სამსახური Sithah ის ვიც მომწიფებულია კალენა როცა გამოლობაში ათმანი თავის თავში ვინდადი აქ არის ტკბება მაგრამ ვინდადი ლექსიკონი ნახავთ ნიშნავს განიცდის ინგლისურად არის ხوارებსა გაქვთ აქ ინგლისური როგორ არის ვინდადი ტკბება наслаждается მაგრამ რეალურად ვინდადი ნიშნავს როცა გაქვს რეალურად განიცდი ისპეტიოში გამოსდა ვინდადი ნიშნავს ასევე ცოლობმოყვანას მაგრამ აქ ლაპარაკი როცა რეალური განცდა გაქვს რეალურად ისპეტიოში რისი განცდა რაღაცის ახლა გეტყვით რაღაც ამ სამყაროში არაფერია სულიერი ცოდნასავით ამაღლებული და წმინდა ასეთ აი აქ ჩამატებულია ერთი წინადადება პრაბჰუპადას მიერ ეს იგივე განმარტება პრაქტიკულად ასეთი ცოდნა თერი მისტიციზმის მწიფე ნაყოფია ვინც ერთგულ მსახურებაში სრულყოფილებას მიაღწია თავის დროზე მას საკუთარ თავში გაეხსნება ეს ცოდნა განმარტება სულიერ ცოდნაში გულისხმება სულიერი არსების მიერ საკუთარი ბუნების შეცნობას. ეს არის მთავარი მიზანი. ხო, საკუთარი ჩვენი. ხო, მიზანი მთავარი არ არის, მაგრამ ეგ არის როგორ არ არის კაცო? შენ რომელიც მარადული სახური ხარ. ერთი წუთი თუ შეიძლება დებატებს დავდგომ, ზოგიერთი არ არის, მაგას მე აღიხსნა, რომ არ არის მთავარი მიზანი. ჩვენ გულისხმობთ სულიერი არსების მიერ საკუთარი ბუნების შეცნობას. არ არსებობს ტრანსცენდენტული ცოდნის სადარი ამაღლებული და წმინდა რამ.
უგუნურება ჩვენი ტყვეობის წოდნა უგუნურება ჩვენი ტყვეობის წოდნა ჩვენი ტყვეობის წოდნა კი განთავისუფლების მიზეზია ანუ უგუნურება ჩვენი ტყვეობის მიზეზია წოდნა კი განთავისუფლების მიზეზი ეს წოდნა ერთგული მსახურების წიფე ნაყოფია და როდესაც ცოცხალი არსება ამ წოდნას დაეუფლება მას არ დაჭირდება მშვიდობის ძებნა ვინაიდან საკუთარ თავში ის დატკბება ამ მშვიდობით სხვაგანად რომ ვთქვათ ამ წოდნისა და მშვიდობისაკენ სწრაფვის გვირგვინი არის კრიშნას ცნობიერება ეს ბჰაგავად გიტას ბოლო სიტყვა Nahi gyanena sadrisham Avitrami havidiyate Atsvayam yoga samstithah Kalenatmani vindati Sobeli tu gabt gaimioret Nahi gyanena sadrisham Avitrami havidyate Tatsvayam yoga samsitha Kalenatmani vindati Nahi gyanena sadrisham Avitrami havidyate Tatsvayam yoga samsitha Chakshurmilitamena tasmai Shri Gaurave Namaha Namo Vishnu Padaya Krishna Preshtaya Putale Srimati Bhakti Vedanta Swami Niti Namine Namaste Saraswati Deve Gauravani Pracharine Nirvishesha Shunyavani Pashyati Adeshatarine Jai Shri Krishna Chaitanya Prabhu Nityananda Shri Advaita Gadadhara Srivasadi Gaura Bhaktavinda Hare Krishna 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 Hare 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 Rama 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 Hare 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 Krishna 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 Hare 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 Rama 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 Hare Hare Om Sahana Vavatu Sahana Punantu Sahaviryam Dharavavahaye Yasrinamadidamastu Navitvi Shavahaye Om Shanti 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 Om ოთხ შემთხვევაში ადამიანები იწყებენ იხსენებენ ღმერთს. ერთი, როდესაც ისინი უკიდურეს გაჭირვებაში არიან. ერთი
ჩემს მეგობარს უთხარით რა მოგიმეთქი ტაძარში. ეს სამსაცე ლექცია იქნებოდა. აუ რა ვქნა მუშაობ და პრობლემები მაქვსო. მე უთხარი შენიშნებისთვის არის რომ მუშაობ და პრობლემები აქვს. მაგრამ როჩაჩი რა და ბევრი პრობლემები. ჯერ კიდევ გონია რომ თვითონ გადაწყვეტავს. ეგრე? კარგია. სულ ხო? ცოტა ხმამაღლა. სანამ ადამიანს გონია რომ ყველა პრობლემას თვითონ გადაწყვეტავს დამოუკიდებლად. იშვიათად ახსენდება ღმერთსაც არ ახსენდება. როდესაც უკიდურეს გაჭირვებაშია და გამოსავალს ვერ ხედავს მერე არა თუ ადამიანი, ყველა ცოცხალი არსება ეძახის ღმერთს გულში. მეორე შემთხვევა არის როდესაც ადამიანი ძალიან ცნობის მოყვარია. ძალიან ცნობის მოყვარია იმას კი ამნიშნავს, რომ აი დღეს რაღაცა რო გინდა, აი რო გინდა და აქ არ გინდა და მე ხვალ გავიწყდება სად რა გინდა. ძალიან ცნობის მოყვარია არის, რომ აი როგორ გაიგოს და მოკვდება. სათარი რომ ნახევარი სიცოცხლე იმისთვის გაწიროს, რომ გაიგოს და დამჭირ ნახევარი მე ისე სიცოცხლე რომ გაიგებს. შეიძლება მთელი სიცოცხლეც. იმიტომ რომ როცა იმას თავად გაიგებს, მე ერთი წამის სიცოცხლეს უფრო მეტი ფასი აქვს, ვიდრე 100 წლის სიცოცხლე, ზევაფერი არის. მთელი 100 წელი რო ცხოვრობდა, აზრი არ ახლა რატო ცხოვრობდა, რისთვის ცხოვრობდა, საერთოდ ვინ ხარ და რა საკეთებ. შეიძლება ამას ჯობდეს ის ერთი წამი, როცა შენ უკვე იცი. ყველაფერი როცა იცი, ნამდვილად ვინ ხარ. მესამე შემთხვევა, როცა ადამიანებს არ უნდათ ვირივი ჩრომა. უბრალოდ ისინი კეთილდღეობას ესწრაფვიან. კანონიერ კეთილდღეობას. უნდათ რომ იცხოვრონ ნორმალურად, დილ და სამალმონდე არ უნდათ რომ იშრომონ. უნდათ რომ იმდენი შემოსავალი ჰქონდეთ, რომ ცოტა ხან დაისვენონ, დაფიქრდნენ, იმოგზაურონ. ნახონ რა შექმნა კაცობრიობამ მთელი თავისი არსებობის მანძილზე. რა შექმნა, რა გაახუჭა, რა დაანგრია, რა აშენა. და მათ აქვს სურვილი, რომ ნორმალურად არ არის აქ ლაპარაკი გადაჭარბებულ ქონებაზე, რომ აუცილებლად თითის ძე უნდა მიირთვან და ირმის ძეში ბანონ ყოველდღე ხანი რომ არ გაუქმშდეთ არა. შეუძლებლად კეთილდღეობას მონატოვილი ადამიანები. კეთილდღეობა ადამიანის ბუნებრივი მდგომარეობაა და არაფერი ამას სირცხვილი არ არის, რომ ადამიანი კეთილდღეობას ესწრაფოდეს. პირიქით, ცხოველურ ყოფას და ვირულ შრომას უნდა რომ დაახციოს თავი და უნდა კეთილდღეობას ესწრაფოდეს. მეოთხე მდგომარეობა არის, როცა ადამიანი მეცნიერია და მან იმდენი გამოიკლია ეს სამყარო, იმდენი იკლია პატიოსნად, მიუკერძოებლად, მოუსყიდავად, რომ ბოლო-ბოლო მიხვდა, რომ ყველაფერშია ღმერთი. რომ ეს რაღაც გონების ნაყოფია. ეს არ არის შემთხვევით ყველაფერი. აი ამ სამყაროს წესრიგში და ჰარმონიაში ვიღაცა მართავს ამას. ვიღაცა მართავს ჩვენს ბედს. ეს ვიღაცა ჩვენს გულშია და ჩვენს სურვილებს ხედავს და ასრულებს. ამ 4 შემთხვევაში ადამიანი იწყებს ძიებას. ძიება ნიშნავს, რომ ადამიანმა უნდა გაიგოს ვინ არის თვითონ. კრიშნა ეუბნება არჯუნას, არჯუნა, ადამიანი არის ორი ენერგიის კომბინაცია. ერთია მატერია, სხეული, რომელიც სულმუდმივად იცვლება. მე პატარა ბავშვს არის, მე გაიზრდება, მე მოვკდება, მე ახალი სხეული იქნება. და ასე რომ ჩვენ არ აგვაქვს საფუძველი ჩავთვალოთ, რომ პიროვნება, უნიკალური პიროვნება ეს სხეულია. მაგრამ ამ სხეულს გამშვალავს
მარადიული უკვდავის სული. აი ეს ხარ შენ, ჩვენ ესავალთ. მარადიულიკვდავის სული, რომელიც არასოდეს არ იცვლება. არ იცვლება იმას კი არ ნიშნავს, რომ სულ ერთი არის გაფორმებული და რანაირი ცნობა არ აქვს და საერთოდ არაფერი. არა. არ იცვლება კი არა, არს არ იცვლის, თავის არსს არ იცვლის. თავის ბუნებას არ იცვლის. ის რაც არსს იცვლის, ის ითვლება არარსებულად. თვითონ ქართული სიტყვა არსი ნიშნავს არსებულს. და რაც გულივათ არსი ეცვლება, ეს არარსებული არ აქვს არსი. და კრიშნა სწორედ ამას ამბობს. მარადიული არ მორჩილებს არსის ცვლილებას, რაც კი არსს იცვლის, ის ითვლება არარსებულად. ასე დაასკვნა ვინც ითვლა ჭეშმარიტება და ორი არსი შეიმეცნა ბუნებას მხოლოდ. შენ სული ხარ, შენ არ ხარ სხეული. მაგრამ შენ იქცევი როგორც სხეული. ეს არის შენი პრობლემების საწყისი. შენ იქცევი როგორც სხეული. შენ მუდმივად ზომავ წარმავალ რაღაცებს. ანუ ჩვენი აღქმა, ჩვენ რასაც აღვიქვამთ, რასაც შევიგრძნობთ, რასაც შევიმესნებთ, ჩვენ ცნობიერება არის გაზომვა პრაქტიკულად, ხო? ზომას, სუნს, გემოს, ყველაფერს ამას ზომავთ და აი ეს ცნობიერებაში რაღაცა სურათი იხატება. ეხლა მე რომ აქ არ არის ეს ცნობიერება, სივრცის მიღმა. ამაზე კიდე ცალკე მოვიყვებით. მაგრამ საქმე ისაა, რომ არჯუნო შენ მუდმივად წარმავალს აღიქვამ, მატრას პაშას თუ გაუნდეია. და ამის გამო რომ სულ მუდმივად წარმავალზე ხარ, მიჯაჭვური და წარმავალს აღიქვამ, ეს შენი არჩევანია, ესე გადაწყვიტე. და ამის გამო და სწორედ ამის გამო ჭირი და თხინი წელიწადის დროების მსგავსად მიდიან და მოდიან. არ გეკითხებია შენ. შენ არ გეკითხებია. შენ ვერ გამოიმუშავებ გარკვეულწილად ბედნიერებას, ესე რომ მე მინდა რომ ეხლა მოვიდეს ბედნიერება. არა, შეიძლება უბედრო მოვიდეს, შეიძლება ბედნიერება მოვიდეს. მიდიან და მოდიან ეს ბედნიერება და უბედრება იმის გამო, რომ წარმავალზე ვართ მიჯაჭვური. ჩვენ თვლით თავს ამ სხეულად. ამიტომ მარჯვენა ესაა შენი პრობლემის სათავე. და მოიხეცი როგორც სული, ნუ იქცევი როგორც სხეული. თუ სული ხარ, მოიხეცი როგორც სული. მე ბაში პრობლემი აღარ გექნება. გექნება მარადიული, მარადმზარდი ბედნიერება. უბრალოდ ბედნიერება კი არა. ისეთი რომ აი ბედნიერება მოხდეს ერთ ტორტი და ხაჭამი. და მე რომ დაათავე ეს ტორტი და მე მოხდეს მეორე ტორტი და ხაჭამი. მე მესამე მე მიასა, ანუ თავიდან შეიძლება ერთი ორი ნაჭერი შეიძლება იყოს ბედნიერება, მე არა. მე როგორი აღარ არის, არა, მარადმზარდი ბედნიერება, როცა ეს ბედნიერება არ იცვლება, ტრანსცენდენტური. როცა ეს ბედნიერება არ თავდება, პირი თუ იზრდება და იზრდება და იზრდება და იზრდება. ასე რომ პირველი ნაწილი და პირველი ეტაპი ამ ცოდნისა, ამ კვლევისა, ამ ძიების პირველი და მთავარი ეტაპი არის ის, რომ მთავარი რა, ერთ-ერთი მთავარი. ადამიანმა თავისთავად დაინახოს როგორც მარადიულიკვდავის სული. არა თუ თეორიულად გაიგოს, არა თუ მოყოლით იცოდეს, არა თუ ისე რომ იცი რა, მე არა ვარ სხეული, მე ვარ სული და არა ვარ სხეული, მე ვარ სული და არა ვარ სხეული, მე ვარ სული და უკვე ზავლე და ვაი და თუ არა ხარ სხეული, მაშინ რატო ვაი. ან რატომ უნდა გიკვინო ზალმა, პრინციპში თუ სული ხარ. და ეს დიდი საიდუმლოებაა. ის ვინც დაინახა, რეალურად განიცადა, რეალურად შეხედა, რომ ეს არის მარადიული სული, მარადიულიკვდავის სული. კრიშნა როგორც ამბობს, მისი ყურები კვლავ ისვენენ, მისი ენა კვლავ ემოციებს, გრძნობები, სენსორები კვლავ მუშაობენ, მაგრამ ისევე არ არის დამოკიდებული ამაზე. არანაირად აღარ არის დამოკიდებული ამაზე. ზავლე აღარ უყურებს. აღარ ამტერი აღარ აქვს ამ ქვეყანაზე. თვითონაც ყველას მეგობარია. ყველა ცოცხალი არსების. მეორე ეტაპი შეიძლება მანავდეს პირველი ეტაპი უბრალოდ პირველი სარდამონ სულს გაიგოს რა არის სამყარო რომელიც მის გარშემო არსებობს.
რა არის ეს სამყარო, რომელიც მის გარშემო არსებობს? რისგან შედგება? როგორ წარმოიშვა? მას რა კავშირი აქვს ამასთან? როგორია მისი ადგილი ამ სამყაროში? და თუ ჭეშმარიტების ამ ნაწილს შეიმეცნებს ადამიანი, ის მიხვდება, რომ ეს სამყარო სულ სხვაგვარია, ვიდრე თავიდან ჩვენ ვხედავთ. ეს ძალიან შორს აგვიყვანს ამაზე საუბარი, მაგრამ რეალურად ეს სამყარო საერთოდ სხვაგვარია. ადამიანი მიხვდება, რომ ეს მისი ადგილი არ არის, მისი საცხოვრებელი ადგილი. ის ვაფშე საერთოდ არაფერშუაში არ არის ამ მატერიალურ სამყაროსთან. ის სხვა ბუნების არის და სხვა ადგილიდან არის მოსული. და როცა გამოიკვლევს, რომელი ადგილიდან და საიდან, ის შეიცნობს ყოველ მიზეზს და მიზეზს. როგორც თავის მიზეზს, ასევე ამ მატერიალურ სამყაროს მიზეზს. ყველა ცოცხალი არსების მიზეზს და ყველა არაცოცხალის მიზეზს. მას თუ გაუმართლა და უთხრეს და გაიგო, რომ ეს მიზეზი პიროვნება უბრალოდ რაღაც ძალა კი არ არის, რაღაც შემოქმედი ძალა, რაღაც გრუპელი ან რაღაცა. არა, ის პიროვნება და მასთან შეიძლება ურთიერთობა. თუ ესე გაუმართლა, მაშინ ის თავის საბოლოო მიზანს აღწევს. ეს საბოლოო მიზანი არის, როცა მის გულში იბიძებს აი ამ გულში კი არა, კარდიულ გულში, არამედ იმას, როცა გაიგო თავის თავებას მარადიული ყდავის სულია, მის გულში, ის სულიერ ცნობიერებაში ფეთქდება სიყვარული. სიყვარული, ექსტატიური და უანგარო. უფალი ჩაიტანია გვასწავლის, უფალი ჩაიტანიას თვით კრიშნა, რომელიც გარკვეული მიზეზებით კი არა და მიზნებით მოვიდა მე-15 საუკუნეში. უფალი ჩაიტანია გვასწავლის, რომ ეს არის ჯიბადოია. აი ამ სამი რამის ცოდნა და გაზიარება ცოცხალი არსებებისათვის. ეს არის ცოცხალი არსებების მიმართ თანაგრძნობა, უსაზღვრო თანაგრძნობა. შეიძლება ზოგიერთმა იკითხოს ლექციები იმაზე, რომ როგორ უნდა ვიშოვოთ მილიონი. ზოგიერთმა შეიძლება იკითხოს ლექციები და ასწავლოს ხალხს ის, რომ როგორ უნდა ვიყოთ ჯამთელი. ზოგიერთმა შეიძლება ასწავლოს ხალხს, რომ რა დროს უნდა ვჭამოთ კურკუმა და რა დროს უნდა ვჭამოთ დარიჩინი, რა დროს მიხალკი და რა დროს ხალი უნდა დავლიო და ამ შემდეგ. ზოგიერთმა შეიძლება ასწავლოს ადამიანებს, რომ როგორ გამოვიძახოთ მიცვალებულთა დასრულები. აი მათ კითხოთ, რა მეშველება. Lecture in the lecture will be the ground floor, and after the lecture will be works will be open. კი გარავინ არ არის, რომ უთხრას ხალხს. არ აუშავს. ვიღაცა გჭირდება თქმის მენეჯერი. მაგრამ ახლა მეუნებს კიდევმეტი. მაგრამ ქართულად უნდა თამაშოს. მაგრამ არც ერთი ესენი არ ფიქრობენ ადამიანთა ცოცხალ არსებების კეთილდღეობაზე. განა იმიტომ რომ ბოროტები არიან და ცუდები არიან. ხო, ამის ცოდნა და ძალა არ აქვს. დორ. ვისაც უნდა რომ ინგლისურად მოისმინოს ლექცია, მეორე სართულზე მიდის ლექცია, ხო გადავთარგმნოთ. There is a second lecture, and it is in the ground floor, so it is in English, and you can go ahead there. ვისაც უნდა აქ შეუძლია დარჩეს. If you want to stay here and listen to
ეს არ არის თანაგზნობა ადამიანს ასწავლო როგორ დაამოყილოს თავის სხეულით. ახალი პარტიებიც ხო? არა, დაბრძანდა ეს ქალბატონი შვენიერ ქალბატონს. ყარაულად. იქიდან ვის. ზედმეტ ხელმძღვანელი და რამარტო ინტერნეტის მენეჯერია. ესე იგი ნამდვილი თანაგზნობა არ არის, როდესაც ადამიანი უყურებს სხვა როგორ იხჩობა წყალში და იმას ნანობს, რომ ვაიმე რა კარგი ტანსაცმელი ფუჭდება. არა, ხო, ბუნებრივია, რომ ეს არ არის ადეკვატური, არ არის ნორმალური. კაცი ხდება და რაღაც ტანსაცმელია. სწორედ ამიტომ ჩვენ სულიერი თვითმკვლელობის წინაშე ვდგებართ და ხალხი იმაზე ფიქრობს, რომ სხეული როგორ გავახაროთ. ის სხეული, რომელიც ეხლა სულმანე მოკვდება, სულმანე ეხლა ზოგისათვის შეიძლება ეს ერთი დღეც არ იყოს, ზოგისათვის შეიძლება 10 წელი იყოს, 20, 30, 100 და შემდეგ, მაგრამ მოკვდება მაინც. და აზრი აქვს იმაზე ზრუნვას, რომ ამ სხეულმა გაიხაროს საბოლოოდ მაინც ვერ გაიხარებს. ერთადერთი შეიძლება იმაზე იზრუნო, რომ ეს სხეული მუდმივად ფორმაში იყოს იმ თავარი ამოცანისათვის. რასაც ქვია, რომ შენი თავი დაინახო, როგორც მარადიული მუდამის სული. ამას არ შორის კურკუმის ჭამა, ამას არ შორის მასაჟერის სიამოვნი, ამას არ შორის თქვენ წარმოიდგინეთ აწმირიაშვილს. არ გამოდის ესე. ამას შორის მხოლოდ კავშირის აღდგენა ყოველ მიზესთან უზენაეს მერტ. ამ კავშირის აღდგენას ქვია იოგა. იოგა არ არის უბრალოდ გიმნასტიკა, იოგა არ არის უბრალოდ სუნთქვითი ვარჯიშები. არის კავშირი. იოგა არის კავშირის აღდგენა და იოგა არის ზუსტი თარგმანი ლათინური სიტყვისა რელიგიუს. რელიგიუს, ლიგა არის კავშირი, ხო? რელიგიუს არის კავშირის აღდგენა. და ეს ტერმინი ფილოსოფიიდან, რელიგიიდან არ მოსულა. ეს ტერმინი მოვიდა ძველ რომში, როდესაც მათ იმპერიის მართვისათვის გააკეთეს უყოფილი გზები, შემოიღეს კანონები და ამ გზებზე სახელმწიფო შიგნიკების დაყრდნათ შეტყობინებები. და გზები იყო მაღალი ხარისხის, ისე რომ ეტლებით დაყრდნდნენ სახელმწიფო შიგნიკები ევროპის ტერიტორიაზე დღესაც არის რომაული გზები და დღესაც მანქანები მოძრაობენ გზები. და ამ გზებზე იყო პუნქტები, რელეი. ხელახალი შექმნის პუნქტები, რელე განონ ფიზიკის ტერმინი რელე აქედან მოდის. ანუ როდესაც ჭირდებოდა სახელმწიფო შიგრიქს, სადილი, ეტლის შეკეთება, ცხენების დასვენება, თუ რაღაც ამ პუნქტში შეძლოს ყოფილი და ეს იყო კავშირის აღდგენის პუნქტები, კავშირის დამყარების, რელიგიოს. და ჩვენ რელიგიას ვეძახით დღეს კონფესიებს. ის ესე ფიქრობს, რომ ორი თვით უნდა დაიწერო პინჯვარი, ის ფიქრობს, რომ სამი თვით უნდა დაიწერო პინჯვარი, ის ფიქრობს, რომ ალბომას პერსონა შეღებო, ის ფიქრობს, რომ არ შეღებო. Не делай, да. Оставьте дверь. Здесь. Оставьте дверь. დავშვიდეთ, თვითონ ყველა დაარქვეს ყველაფერს. ამ გზაზე, რომელსაც ქვია იოგა, კრიშნა ამბობს, რომ თუ ადამიანი ამ გზაზე დგას, საჭირო დროს მის გულში გაიხსნება ცოდნა, რომ ის არის მარადიული მუდამის სული. და ეს ცოდნა არის ყველაზე სპეტაკი. ყველაზე ამაღლებული.
ეს ყოველთვის დიდი საიდუმლოა. Raja Vidyam, Raja Guhyam, Pavitramidam Uttamam, Pratyakshavāgamam Dharmyam, Susukham Kartum Avyayam. ეს არის ცოდვის მეფე, საიდუმლოთა საიდუმლო. ის ნელ-ნელა გროვდება იოგას გზაზე სიარული, ධარმის გზაზე სიარული. და მისი შეცნობა არის ძალიან სასიხარულო, ძალიან დიდ ბედნიერება მოაქვს. ორი სიტყვით მოგახსენებთ, რომ რას ნიშნავს იოგას გზაზე სიარული, ოთხში როგორ არის ეს გამარტებული ჩვენს ტრადიციაში. იმ ოთხი კატეგორიის ადამიანების, რაც მე ჩამოგითვალეთ, რომელთაც სურვილი არ ეძურებათ, რომ ეძიონ თავის უბედურების მიზეზი, საერთოდ ჭეშმარიტება ეძიონ, ისინი ადრე თუ გვიან გადააწყდებიან ავტორიტეტულ წყაროს ამცოდნისას და ეს წყარო, ეს ცოდნა შეხება სამუშაოს ყველაფერს გაიგებენ და ყველაფერს შეიგრძნობენ. მათ ისინი შეიძლება შეხვდეთ წმინდანს, შეიძლება შეხვდეთ წიგნს, შეიძლება შეხვდეთ გარკვეულ წრეს. და ამ დროს მათი შეხედულებები იცვლება. იწყება ყველაფერი იმით, რომ იცვლება ამ ადამიანების შეხედულებები. წმენა. ადამიანის წმენა არ ნიშნავს ჩვენ სტანდარტულ შეხედულებას, ღმერთი არსებობს თუ არ არსებობს, აი დიდად ამაზე დაყავთ ეს წმენა, რომ ღმერთი არსებობს თუ არა. ღმერთი თუ წამს. აშუაში ღმერთი არსებობს თუ არ არსებობს, ეს წმენის საკითხია, ეს კლინიკური საკითხია, იმიტომ რომ ვინც ამას სამაში ეპარება, გარკვეულ სახის გუნალობა ნამდვილად ჭირდება. აქ ლაბარაკია იმაზე, რომ შენი მსოფლმხედველობა როგორია, როგორ უღებ ამ სამყაროს, როგორ უღებ საკუთარ თავს და როგორ უღებ ამის მიზეზს. ორივეს მიზეზს. აი ეს არის წმენა. და როდესაც ესეთი მსოფლმხედველობა უყალიბდება ადამიანს, ის იწყებს თანამოაზრეების ძიებას. ვისაც ესეთივე მსოფლმხედველობა აქვს. ეს ბუნებრივი პროცესია, ყველა ადამიანი ეძებს თავის ჭკუისას, რომ მასთან ყოლებს ურთიერთობა და ესეთი ადამიანს, რომელსაც ესეთი წმენა ჩამოუყალიბდა, თავის ჭკუის ხალხს ეძებს. და აღარ მოდიან ამჭალაში. ამის შემდეგ მას უშდება მთელი რიგი შეკითხვები, რომელზედაც თვითონ ვერ იძლევა პასუხს, ის ხვდება, რომ ყველაზე ჭკვიანი არ არის და ეს გეგმავს სულიერ მოძღვარს. შემდეგ სულიერი მოძღვარი მას აძლევს გარკვეულ მსახურებას, გარკვეულ პროცედურებს, რომლის საშუალებითაც მან უნდა შეცვალოს თავისი ცნობიერება, თავისი ხედვა. ჩვენს ტრადიციაში და ძალიან ბევრ ტრადიციაში და თითქმის ყველა ტრადიციაში, ყველა ავტორიტეტულ ტრადიციაში, ყველა იოგას ტრადიციაში არის ორი მეთოდი. ერთი არის ვარჯიში და მეორე არის განდეგილება. ანუ სულიერმა მოძღვარმა უნდა გითხრას, რაში უნდა ივარჯიშო და რა შედეგს მიაღწევ ამ ვარჯიშით. და მან უნდა გითხრას, რისგან უნდა შეიკავო თავი, რას უნდა განუდგე. ძალიან ბევრი ფიქრობს, რომ უნდა განუდგე ამ ცხოვრებას, უნდა განუდგე საკუთარ ოჯახს, უნდა განუდგე ცოლს, შვილებს. სხვა შორის ეს ძალიან მოსახერხებელია ზოგიერთ სპეკულიანტისთვის. მოიყვანს ცოლს, მერე განუდგება. მოიხსნას პასუხი. მერე კიდევ მოიყვანს, მერე კიდევ განუდგება. და ამას ეძახიან განდეგილობას. ეს არის განდეგილობა. განდეგილობა ნიშნავს განუდგე საკუთარ სულ თვისებებს. არაფერი არ არის საჭირო არც ჰიმალაებში წასვლა, არც გამოქვაბულში ცხოვრება, არც რაღაცა ტყეში განმარტოებით ყოფნა, ადრეულ ეპოქებში ეს ძალიან პოპულარული იყო. არა. ჩვენ დროში განდეგილობის არსი
მდგომარეობს იმაში, რომ შენ საკუთარ სულ თვისებებს განუძლებ. და რა არის ჩვენს ტრადიციაში მიღებული სულ თვისებებად? ძალადობა. ანუ ადამიანმა უარი უნდა თქვას ძალადობაზე. მოკლაზე, მოკლული პროდუქციის მიღებაზე და ყველაზე ამაღლებულ შემთხვევაში საერთოდ ზოგადად ძალადობაზე, იმიტომ რომ ზოგი ხორცს არ ჭამს, მაგრამ თავის ოჯახის წევრებს ჭამს. ვისაც ჭამდება, ყველა ჭამს. twins უჭამს. საერთოდ twins-ის ყოველთვის გამოჭამს. დელიკატესი. ხო. ეს ძალადობა. მეორე უნდა განვდგეთ ინტოქსიკაციას. ინტოქსიკაცია სერიოზული პრობლემაა, რაც საერთოდ ხელს უშლის სწორი ხედვით ჩამოყალიბებას. ალკოჰოლი, ნარკოტიკი, ნიკოტინი, ჩაი, ყავა, აღარ დავიწყებ შოკოლადზე და რაღაცებზე ლაპარაკს. Sri Nitaya Gautam Chandra ki ინტოქსიკაცია ყველაფერი ახლა ჩვენ რასაც ვლაპარაკობთ ამაზე განდგომა თვითმიზანი არ არის ყველაფერი ამას უნდა განვდგე იმიტომ რომ ესენი ხელს უშლიან ვარჯიშში ჩვეულებრივი ვარჯიშის შემთხვევაში და როცა სპორტსმენი ვარჯიშობს მას მშვენელი ეუბნება ეს არ გააკეთო, ეს არ გააკეთო, ეს არ გააკეთო, გააკეთებ და ვეღარ ივარჯიშებ წყალში გადაყრილია ყველაფერი მესამე უნდა განვდგეთ ტყუილს აზარტულ თამაშებს ბიზნეს აფეორებს და ყველაფერი ალწვრით არ არის დაკავშირებული განსაკუთრებით აზარტული თამაშები რომელიც არანაკლებ დამგუპელია ვიდრე ინტოქსიკაცია, ნარკოტიკები და შემდეგ. ახლავე ერთ-ერთი ეფექტს ახდენს აზარტულ თამაშებზე მიჯაჭვა და ნარკოტიკებზე მიჯაჭვა. ერთნაირად აშტერებს ადამიანს. და მეოთხე უნდა განვდგეთ გარყვნილებას. სექსუალურ გარყვნილებას. უკანონო სექსი. უკანონო არის სექსი თუ ის არის არასაკუთარ მეუღლესთან და უნდა იყოს მხოლოდ ბავშვის ჩასახვის მიზნით. ასე რომ ვთქვათ, 99% სექსუალური ურთიერთობების არის უკანონო. Нет, как нельзя было. Ты наоборот понял. არა, ეხლა არ ვიდა არაფერი. То есть, если вы образуете компанию, то потом переводите по-русски человек. С русского. То есть, по-русски, с грузинского. То есть, я имею в виду, что беззаконный секс запрещается. Да. Только ради ребенка полезно. Ანუ, პრაქტიკულად, ჩვენ ტრადიცია ცოტა უფრო რბილად უყურებს ამ საკითხს და ისინი ამბობენ, მხოლოდ საკუთარ მეუღლესთან. გასაგებია, რომ ბავშვი ჩასახვის მიზნით დაიწყო. მხოლოდ საკუთარ მეუღლესთან. ეს მაინც გააკეთეს, რომ მხოლოდ საკუთარ მეუღლესთან. გარე-გარე მივით. ხოს ვერ გართარდი, ხო? საერთოდ რომ ვთქვათ, ზოგადად რომ ვთქვათ, სექსის განიშნულება არის არაუბრალოდ ბავშვის ჩასახვა, არამედ ბედნიერი ბავშვის ჩასახვა. ანუ სექსი დასაშვებია მხოლოდ მაშინ, როცა მთელი რიგი რიტუალი ტარდება ჯერ შეუღლებამდე, მერე შეუღლების მერე, იმისათვის, რომ ჩაისახოს ბედნიერი ბავშვი. უბრალოდ ბავშვი ჩასახოს კი არა, ბედნიერი. და საზოგადოებაში გამრავლდეს ბედნიერი ბავშვი. ეს ოთხი პრინციპი დაცვა აუცილებელია, რადგანაც ეს ყველაფერი რაც ჩვენ ჩამოვთვალეთ, ხელს უშლიან ვარჯიშს და რა არის ვარჯიში. ჩვენ ტრადიციაში ვარჯიში არის ლოცვა, მედიტაცია, როცა ჩვენ ლოცულობთ და ვიმეორებთ ჰარი კრიშნა მაჰამანტრას, ჰარე კრიშნა, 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 ჰარე ჰარე,
Hare Rama, Hare Rama, Rama Rama, Hare Hare. Hare Krishna, Krishna Krishna, Hare Hare, Hare Rama, Rama Rama, Hare Hare. და კრიშნა გვეუბნება, თუ თქვენ გეხართ ამ გზაზე, დადგენილ დროს, საჭირო დროს, როცა ამას თქვენი შესაძლებლობები და ცნება მოგცემს, თქვენ დაინახავთ, რომ თქვენ არახართ სხეული. კი არ გაიგებთ, არამედ ნამდვილად დაინახავთ ამას. ვისაც ეს ავიწყდება, რომ ამას უნდა მიაღწიოს. ვინც გართულია უბრალოდ რიტუალებით და გონია, რომ ყოველდღიურად ამ რიტუალების კეთება ეს არის სინამდვილეში მიზანი, ის ძალიან ცდება. ისინი უბრალოდ მისდევენ რელიგიურ რიტუალებს, ამ დროს ავიწყდება მთავარი მიზანი, რომ დაუკვირდეთ რა არის მთავარი მიზანი, როდესაც თქვენ იმეორებთ ლოცვას, мантрас. ყველა мантрас აქვს სამი კომპონენტი, სამი ენერგია. პირველი ეს არის мантრის ადრესატი. ვისკენ მიმართული ეს ლოცვა, ეს манტრა. მეორე კომპონენტი ეს არის мантრის ხილული ნაწილი. ანუ ის რასაც ჩვენ გვესმის, რომ უსმენთ мантрას და რაზე ლაპარაკით? Hare Krishna, Hare Krishna, Krishna Krishna, Hare Hare, Hare Rama, Hare Rama, Rama Rama, Hare Hare. აქვს ამას თავისი თარგმანი და განმარტება. და მესამე კომპონენტი არის мантრის ხილული დაფარული ნაწილი. мантრის დაფარული ნაწილი, რომელიც უნდა გამოვლინდეს, გაიხსნას ამ мантრის დიდი ხნით და სწორად წარმოქმნის შემთხვევაში. თუ საგამოვ დიდხანს და სწორად წარმოქმნით ამ манტრას, მაშინ ამ манტრიდან გადამოდის მისი გაფარული ნაწილი. ეს ის კი არ არის რა ქვია იმას მეტაფორა. ნამდვილად გადამოდის რეალურად. მანტრას ადრესატი არის თვითონ კრიშნა. არა კრიშნა სურათი. ერთი კრიშნა სურათი გამოგიდეთ რა იქნება. ეს არის სალამურზე რო უკრავს. აი სამნაწილად რომ მოხდით და სალამურზე უკრავს. ამას უნდა. ხო. манტრიდან გადამოდის კრიშნა, რუპა, გუნა, ლილა. კრიშნას ფორმა, მისი თვისებები და მისი გართობები, ამიტომ მისი გარემოცვა. ისინი უკვე რეალურად მოდიან შენთან. ნამდვილად რეალურად მოდის კრიშნა. ეს უდიდესი საიდუმლოა, უდიდესი მისტიკაა. და ადამიანები იწყებენ ამ პრაქტიკას. ვინც დაიჯერებს, ამ პრაქტიკას იწყებს. ვინც არ დაიჯერებს, ის სახში შინაურებს ამრეცვალებში ნაცარს, გარეთ ისხვევს, იძახის რომ კი კაცო, მე იოგი ვარ, აქ იოგი არ არის. აი ვინც დაიჯერებს და იწყებს პრაქტიკას, მათეს გამეორებას, ის დაინახავს პრობლემებს. ეს პრობლემები არის ანართხები, რომელიც ჩვენ გულშია. ანართხა ანუ არის ცუდი თვისებები, ის რაც ჩვენ ხელს გვიშლის, რომ мантрას სწორად გავიმეოროთ. კამა, კროთხა, ლობხა, მოხა, მაგამ, მაცარია. ახორცობა, კრობიჟინი. კამა. რისხანება, კროთხა. ილუზია, მოხა. ლობხა, სიხარბე, მάδα, აპარტავნობა, гордыня. Мада вообще это значит пьянство, опьяневшее состояние.
მაგრამ მაც არია შული. ესენი ჩვენ გვიშლიან ხელს იმაში, რომ სწორი კონცენტრაცია მოვახდინოთ. მაგრამ რა არის მეთოდი? რა არის მეთოდი, როცა ჩვენ მანტრას ვიმეორებთ და ჩვენი ეს შიგნით ეს საზღარი თვისებები არ გვაძლევენ საშუალებას. ჯერ პრინციპები დავიცვათ, ნამდვილი განდეგილობა დავიცვათ, მერე ყურადღებით გავიმეოროთ მანტრა Hare Krishna, Krishna Krishna, Hare Hare, Rama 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 Rama, Hare Hare, Krishna Hare Krishna. We must also show that our Lord Hare Krishna, Hare Krishna. What is it? We shall Rama Hare Krishna, Hare Krishna. We dasat sari makidora Hare Krishna, Krishna Krishna Krishna. შეიძლება ერთი ნახევარი საათი მიოროს ადამიანმა ეს Hare Krishna და მე ვიცი ჯობდეს ვაფშე სულ სხვა რამეზე ფიქრობს, საერთოდ სხვა რამეზე ფიქრობს. აი ესე თავიდან უნდა დაიწყოს. Hare Krishna, Hare Krishna, Krishna Krishna. რა არის ამ პრობლემის გადაწყვეტის გზა? უფალ ჩაიტანია გვასწავლის რომ ნამნამაკარი ბაჰუთა ნიჯა სარვა შაქტის ტატარპიტანი ამითახ სმარანე ნაკალაო ედადრიში თავაკრიპა ხადა ვანამამაპი დორდაივა მიდრიშა მეჰაჯანი ნანორაგა მიუხედავად იმისა, რომ შენ სახელში ჩაგეყოლა შენი ენერგია. ანუ მთლიანად შენ სახელში შეხვედი. შენ ხარ შენი სახელი. წმინდა იყო სახელი შენ, ხო, როგორც არის ამ ჩვენში. უბრალოდ ჩვენ რომელი ხარ საათში და წმინდა იყო სახელი შენ. შენ ხარ შენი სახელი. მაგრამ ერთი გრამი მიდრეკილებას კი არ მაქვს რომ ეს სახელები ვიმეორო. ერთი გრამი მიდრეკილებას კი არ მაქვს რომ მე შენზე ვილოცო, შენ დაგიწყო, შენ მოგიხმო. დურდაივა უბედურს, მე უბედურს ერთი გრამი მიდრეკილებას კი არ მაქვს. ხოლო შემდეგ ლექსში ფაი ჩატანე გვასწავლის. ტრინადაპი სუნიჩენა, არორაპი სახიშნუნა, ამანინა, მანადენა, ერთანია, სადა ხარია. იმისათვის რომ შენ იგალობო ვერცის წმინდა სახელი. ღმერთს დაუღებო სწორად. ნამდვილად. შენ უნდა იყო შარაში დაგდებულ ბალახის ღეროზე უფრო თავმდაბალი და ხეზე უფრო მომთმენი. დღეს ახლა ასფალტის გზებზე კი არა, შარაში, სოფელში შარაში მიდიხარ, ბალახის ღეროს შარაში დაგდებულს ესე ვერ ნახავ ადვილად. ზოგადად საქონელი რომ მიდის, როხები რომ მიდიან და ფუნას რომ მოისაქმებენ, იმ ფუნაში არის გადამამუშავებელი ბალახის ღეროები. აი, ფუნას რო გამოგვევა საქონლის ფუნას, დამუშავებელი ბალახის ღერო, იმაზე უფრო თავმდაბალი უნდა იყო. იმაზე უფრო თავმდაბალი უნდა იყო. ხეზე უფრო მომთმენი უნდა იყო, რომელიც ყველაფერს ითქმეს. ნაყოფზე ამოისხარ, შევარდებიან, მომთხრიან, ფოთლიან, ტოტიანა. მერე მოჭრიან და სახსახობენ, ყველაფერს ითქმეს. გზავრი მიდის გზაში და ჩრდილს აძლევს, ჩვენისგან თავშესაფარს. გარდა ამისა, არავისგან არ უნდა ითხოვდეთ დაფასებას და პატივისცემას. არავისგან. არ უნდა ითხოვდეთ დაფასებას და პატივისცემას და ყველას უნდა პატივისცემით მოეპყრა, ყველას უნდა მიიღო პატივი. აი ასეთ განწყობილებაში შეიძლება ილოცო. ასეთ განწყობილებაში შენი გულიდან ნელ-ნელა გაქრებიან ეს საშინელი წრები, ანართხები. როგორ უნდა მივახციოთ ამ განწყობილებას? კრიშნა ბჰაგავად გიტაში ჩამოთვლის 19 თვისებას, რომელსაც ის ეძახის ცოდნას.
ის ამბობს, რომ მე ამას ვეძახი ცოდნას და ყველაფერი სხვა არ ვეცხრება. და ეს 19 არის თვისება. და თვისებებში პირველად იზრდება სამარიტვა, ადაფხიტვა, ახიმსა, თამდაბლობა, ოთვინება, არა პარტავნობა, არა ძალადობა. როგორ შეიძლება იყოს ეს თვისებები, ცოდნა? გაქვთ რაიმე მოსაზრება მის შესახებ? Каким образом качество, они могут быть знанием тех. Ομერთხელ დავხატე დაახლოებითი ცოდნის სხვადასხვა კაჩესტვა человека, სხვადასხვა თვისება და მე გავაკეთე ესე მომივიდა რომ თითქოს ერთ თვისებას მეორე მოსდევს. Да, месяц, связи есть, оно арсебот капширы. Окей. Обычно знанием называют определенное единство информации. Когда ты получаешь информацию, запоминаешь и так далее. Но Кришна говорит, это не знание. Информация – это не знание. Информация полно на свете. В библиотеках очень много. Но у нас еще больше информации, чем в библиотеках, потому что за миллиарды рождений мы столько информации накопили. Но это не знание. Знанием является та часть информации, которая... Информация, ცოდნა ინფორმაციის ის ნაწილია, რომელიც თვისებებში გარდაიქმნა. ცოდნა არის ინფორმაციის ის ნაწილი, რომელიც თვისებებად გარდაიქმნა. არავის ცოდნა რას გვარდებს ფილოსოფოსთა ბრძნობისა. ანუ ფილოსოფოსთა ბრძნობის ცოდნა რომ ყველა თვისებებში გარდაიქცა და ისე მოქმედება. და ეს გარდაქმნა ცოდნის ინფორმაციის ცოდნაში ხდება მისტიკური პროცესით. როცა ცნობიერებაში ამთებული არის მოთმინების და თავდაჭერის ცეცხლი და ამ ცეცხლზე ზევიდან ესხმება ეს ინფორმაცია, რომელიც გადადნება თვისებებში. კიდე იგივე გინარა. აი ამ დროს გურუ აუცილებელია ქონდეს. იმიტომ რომ ის იმას გურუსგან ისმენ, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. სხვადასხვა სახის მსხვერპლები არის აღწერილი მეოთხე დროში. ერთ-ერთი არის ბრამაჩარიას დროს, როცა ახალგაზრდა კაცი სწავლობს, მან თავდაჭერისა და მოთმინების ცეცხლი რო ის გადავიდეს მოკლედ რა. აი ღალეთ. ამ დაგვალაგაც. ისინი მოწყენილი სახეები თვითონ პირდაპირ ახლა გარდაქმნილ მოსმენის ხასიათში გადაგდით რა. ძალიან საკრალულ მომენტებზე ლაპარაკობდა იმიტომ დაძაბაში თუ მოსმენილი და მასწავლი გადადის ხასიათში თვისებებში. სწორედ ამ დროს უყალიბდება ადამიანს ის თვისებები, რომელსაც შეუძლია გაანადგუროს ანართხები. და როდესაც ანართხები განადგურდება, ადამიანი შედის განსაკუთრებულ მდგომარეობაში. ამ მდგომარეობას ქვია ნიშთხა, ურყევი. ამ მდგომარეობას ქვია მოქშა, თავისუფალი, გათავისუფლებული. ამ მდგომარეობას ქვია სამათხი. ეს ყველაფერი დაიგივია. პიკი. და რა ხდება ასეთ მდგომარეობაში? ასეთ მდგომარეობაში ის ადამიანი კვდება, მისი წარსული კვდება, მისი ყველა კარონა გურდება და ის ვაფშე უკვე ის აღარ არის რაც იყო. აი ადამიანი არის ჩვეულებრივი, ხო? და მომენტის მერე როცა ამას მიაღწევს ესეთ ხედვას, მისი წარსული ხრება დამთავრდა, ის აღარ აფასურს გარდააკეთებს.
იწყებს ახალ ცხოვრებას, ახალი ცნობიერების ცხოვრებას. რას ნიშნავს ახალი ცნობიერების ცხოვრება? საერთოდ როგორია ცნობიერების პროცესი? ჩვენ ვზივართ ოსმოსურ ხომალდში, ჩვენს სხეულში, რომელსაც არც ფანჯარა აქვს, არც კარები. გარეთ რა ხდება, ჩვენ ამას ვერ ხედავთ. ჩვენ არ შეგვიძლია დავინახოთ. ამ ოსმოსურ ხომალდს აქვს სენსორები. გარეთ მიმაგრებული. სენსორები, რომელიც ვიბრაციას აღიქვამს, ფორმას აღიქვამს, გამოსახულებას. შეკითხვა არის? ხო, ანუ შეკითხვა კი არ არის, მოსაზრებაა ესე. გამოთქვით აბა, რომ თქვენ ხო დასვით შეკითხვა, რომ როგორ შეიძლება ინფორმაცია გადაიქმნას, იმას გავწყვეტ გაიტანება. დიახ, დიახ. და როგორ შეიძლება ეს ვერ გავიგეთო კარგად, ეს ინფორმაცია გადაიქმნებაო. გადაიქმნება ჩემი აზრით სიყვარული, ანუ კრიშნაზე ფიქრითო. არა, თქვენ ამ დროს ჯერჯერობით კრიშნაზე ვერ იფიქრებთ და თუ იფიქრებთ, სწორად ვერ იფიქრებთ. You cannot think about Krishna, or if you can, you will be wrongly thinking about it. ეს ცოდნა, ეს ინფორმაცია, ამ თვისებებში გადაიქმნება ძალიან ყურადღებითა და პატივისცემით მოსმენის საშუალებით. This information is converted into knowledge or qualities by the process of very attentive and respectful hearing. ეს არის იაგია. That is another. ცეცხლის როლში გამოდის თავშეკავება, პატივისცემა, თავდაჭერა, მოთმინება. Pranipāt, Sevaya, Respectful mood is the fire, and Pranipat or Sevaya. ხოლო ქის როლში And გამოდის ის, რასაც ისმენ. he is what usually თუ თქვენ ცნობიერებაში არანთია ის ცეცხლი, თავშეკავებისა, პატივისცემის ცეცხლი, is not the fire of this respect and renunciation. მაშინ ის მოსმენილი ინფორმაციად დარჩება. კრიშნა გვასწავლის ტანვითი, პრანიპატენა, პარიპრაშნენა, სევაია, უპადიქშანტი, დეგიანა, გიანინა, სტატოდარშინა. შემონდა მოძებნო ადამიანი, რომელმაც უკვე იხილა ჭეშმარიტება, მას უდიდესი პატივისცემით უნდა ემსახურო Serve him with the great respect. და მას უნდა უდიდესი პატივისცემით დაუსვა შეკითხვები. And you have to ask questions with submissively and respectfully. ასეთ მდგომარეობაში ცნობიერებას შეუძლია მიღებული ინფორმაცია თვისებებად გარდაქმნას. Transform information into knowledge. და ამ დროს სულიერი მოძღვარის, როცა დაკმაყოფილებულია სულიერი მოძღვარი, მისი გული იხსნება. Spiritual master is satisfied. His heart open. მისი ცნობიერება იხსნება და ეს გული და ცნობიერება და ის ცნობიერება იხსნება და პირდაპირ გადმოდის წყალობის სახით ეს შენზე თვისებები. Okay? ეხლა სად ვიყავით? Спасибо.
რომელიღაც გახსოვთ? რა აჰა, კოსმოსურ ხომალდში ვიყავით მატერიალური სხეულისა. და ამ ხომალდს აქვს სენსორები. 5 სენსორი აქვს. და ეს სენსორები გადმოცემენ ინფორმაციას. თქვენ ლექსია გაქვთ? ამ შემთხვევები არის ისეთ ცოტა ხომ მოიწვინა და მე უპასუხებთ. გააგზავნეთ თარგმნა. უბრალოდ ეს თქვით ჩვენ ვართ იმაში. კოსმოსურ ხომალდში. კოსმოსური ხომალდი ვერ გადავთარგმნე და მანქანა. კი ბატონო, მანქანაში. რა ტრაქტორი დაარღვია. კოსმოსური ხომალდი როგორ არის ინგლისურად? Space shuttle. Space shuttle. You are in the space. Space shuttle. და ამ კოსმოსურ ხომალდს აქვს სენსორები. ამ ხომალდს არ აქვს ფანჯრები და კარებები. გარეთ რა ხდება ჩვენ არ ვიცით. ეს სენსორები გადაცემენ ინფორმაციას კოსმოსური ხომალდის კომპიუტერს. ეს კომპიუტერი ძალიან უნიკალური კომპიუტერია. მას შეუძლია გადაიქცეს იმათ, რასაც სენსორები უყვებიან. სენსორები უყვებიან, რომ იქ პლანეტა გამოჩნდა, მეტეორები მოდიან, იქ რაღაცა. ეს კომპიუტერი თვითონ გადაიქცევა ამ სურათად. და ჩვენ ესე ვხედავთ, რა ხდება კოსმოსური ხომალდის გარეთ. სხვა მეთოდი ჩვენ არ აქვს. და ეს სენსორები ძალიან ხშირად გვხვდებიან და ძალიან ხშირად იტყუებიან. რამდენი სენსორია? 5-ია სულ. თანაც მათი დიაპაზონი ძალიან ვიწროა. ისინი იმის მიათეცაც არ გვაჩვენებენ, რაც სინამდვილეში ხდება. თქვენ იცით, რამდენი ცოცხალი არსება ესწრება ამ ლექციას? არ ვიცი. მე არ ვიცი. შეიძლება რამდენი მილიარდი იყოს, არ ვიცი. ყველას ვერ ახედა. ანუ ჩვენი სენსორები არ გვაჩვენებენ მამად. ისე უარი შემთხვევაში შეიძლება თქვენც არ იყოს, და ჩემი სენსორები მათყუებდნენ. ხართ. ეს კომპიუტერი ჩვენი ჭკუაა. კრიშნა გვეუბნება, ვინც დააწყნარა თავი ჭკუა, ის მისი საუკეთესო მეგობარი გახდა. ვინც ვერ დააწყნარა ჭკუა, მისი უბრალესი მტერია. რას ნიშნავს ჭკუის დაწყნარება? როგორ უნდა დავაწყნაროთ ჩვენი კომპიუტერი? ეს კომპიუტერი უნდა დავაწყნაროთ ისეთნაირად, რომ ისეთ რა, ორი მეთოდი არსებობს ამ კომპიუტერის დაწყნარების. პირველი მეთოდი არის, რომ სენსორების
მიწოდებული ინფორმაცია მან აღარ გადაამუშავოს. როდესაც ეს კომპიუტერი შეწყვიტავს აი ამ გადამუშავებას, მაშინ ის ღებულობს მეგობრულ თვისებას, ძალიან საინტერესო თვისებას. ის თვითონ ხდება ყველაფერი, კოსმოსური ხომალდის და კოსმოსური სივრცეც. ანუ ის ისევ აგრძელებს რაღაც ფორმების მიღებას, მაგრამ ის თვითონ ღებულობს უშუალოდ ამ სამყაროს ფორმას და მაჩვენებს სამყაროს ნამდვილ ფორმას. როგორ? გვაჩვენებს სამყაროს ნამდვილ ფორმას. და როგორი არის ეს სამყაროს ნამდვილი ფორმა? როგორი სამყაროს ნამდვილი ფორმა? სამყაროს ნამდვილი ფორმა. სამყაროს ნამდვილი ფორმა ესეთია, რომ სამყარო არ არის არც კარგი, არც ცუდი. სამყარო არ არის არც ცივი, არც ცხელი. სამყაროში არ არის არც ბოროტი, არც კეთილი. სამყაროში არ არის ის, რაც ჩვენ მოგწონს, ან რაც არ მოგწონს. სამყარო არის 5 ელემენტისა და 3 გუნის კომბინაცია. მაგრამ ამ კომბინაციას ისეთი პიროვნება აკეთებს, რომ ჩვენ გონია, რომ ეს არის ჩვენიერი სამყარო. ამ ჩვენი ტრაგიკული სამყარო. ამ ჩვენი ძვირფასი სამყარო. სვანეთ არის გაფოთლილი ხეები, ნახეთ რა სილამაზეა გაზაფხულზე. აყვავებულია ყველაფერი ბოტანიკურ ბაღში. აი იქ ვიღაცას ცოლი მოყავს და არის ებათამაში და სიმღერა. ქორწილია, დაუყარეთ. იქ ვიღაცა მოკვდა იმ კორპოში და ცივილკივილია. ინდოეთი პაკისტანთან ომობს, რუსეთი უკრაინასთან. ჰოლივუდის ვარსკვლავების სექსით არიან დაკავებული. ჰოლივუდის ვარსკვლავების სექსით არიან დაკავებულები. მაგრამ ეს ყველაფერი ტყუილია. ეს მხოლოდ 5 ელემენტი და 3 გუნაა. მაგრამ არქიტექტურია ძალიან ძლიერი. აი ეს არის პირველი, რასაც დაინახავს ადამიანი თუ ის ჭკუას დააწყნარებს. მეორე, რასაც დაინახავს დაწყნარებულ ჭკუაში, როგორც სარკეში, დაინახავს თავის თავს.
დაინახავს როგორც მარადულ უგდავსულს. როგორც სარკეში, გაწყნაბილ ჭკუაში ისე დაინახავს თავის თავს. ეს რეალობაა. You can see the real self is, for example, as a mirror reflects the უფალი ჩაიტანია გვეუბნება რომ ჩეთო დარფანა მარჯანა. Lord Chaitanya says უკაცრავად. ესე იგი, ამ მდგომარეობის მიღწევის ორი მეთოდი არსებობს. achieve this position or this state, there is a two possibilities. პირველი ეს არის აშტანგა იოგა, რომელიც ჩვენს ეპოქაში უკვე აღარ მოქმედებს. ხოლო ამ ეპოქაში ეფექტური და ერთადერთი შესაძლებელი მეთოდი არის სანკირტანი. სანკირტანა ერთობლივი გალობა უფლის წმინდა სახელების. ჰარე კრიშნას ერთობლივი გარობა. Hare Krishna, Krishna Krishna, Hare Hare, Hare Rama, Hare Hare. Igzenit rame? Are ekesa. Igzenit rame? Verapet. შვიდ ეფექტს იძლევა. პირველი არის ჩეთო დარპანა მარჯანა. ანუ ჭკუის დაწყნარება. Mirror of our consciousness, or heart, is cleansed. ჭკუის დაწყნარება. მეორე ამის გარეგნული გამოხატულება არის ნირვანა. The second one is result of this is nirvana. How mahadavagni nirvapana. ადამიანი ისეთ მდგომარეობაშია, რომ მასე აღარ მოქმედებს, არ აქვს გავლენა ამ სამყაროს ბედნიერებას თუ ბედურებას. ბავშვს მდგომარეობა. და ასეთ მდგომარეობაში უბედურებას და ბედნიერებას. Happiness and distress is not affecting. სწორედ ასეთ მდგომარეობაში, რომელსაც ქვია მოქშა, რომელსაც ქვია ნიშთხა, სამათი, რაც კიდათ ის დაარქვით, ადამიანს შეუძლია მიიღოს წყალობა. შრეა კაირავა ჩანდრიკა ვიტარანა. ეს წყალობა ისე გადმოდის მის გულზე, მის გულში, ისე როგორც თვარი შუქი გადმოდის ლოტოსზე. ამ გზაზე ორი კარებია. ერთი აქედან იღება. შემნაგავოთ. ხო, ეს არის ჩეთო დარპანა მარჯანა და ფაო მახადავაგნი ნირვაპანა. მაგრამ მეორე კარები უკვე იქით მხრიდან იღება. და თუ მზად ახარ გაგირებენ. კრიშნა ამბობს, რომ ვიც რამდენად მომენდობა მეც იმდენად ვაჯილოებ მას. ეს ის კი არ არის ვაჭრობა. ვიც რამდენად მზად არის, იმდენად ვაჯილოებ. თუ შენ არ აგაქვს მოცულობა, რომ 2 კილო წყალობა მიიღო, მაშინ ვერ მოგცემს 2 კილო წყალობას, ხო? და როდესაც ეს წყალობა გადმოდის ადამიანზე,
ის ხვდება გებულობს ვინ არის მთელი, ვინ არის ოჯახში უფროსი. ხო? რომელი ოჯახია? რო გათხოვთ კომიტეტი არა ოჯახში და უფროსი. ვიდია ვადუ ჯივანა. ვიდია ეს არის ცოდნა. ვადუ არის ცოლი. და რა არის ცოლის ცოდნა? თავარი ცოდნა ცოლისა რა არის? ვინმე წინს გაჩვენდა. ქალებს არ შეეკითხო რა. რა, ეს დიდი შეცდომაა, კაცი. ქალ და კაცი მაგდროს აღარ არის უკვე. ცოლის თავარი ცოდნა რა არის? არა ეს ცოდნა რა არის? Она должна знать, кто муж. Достоверно так. Рау. აქ ამბობს რომ რაც არ უნდა მისცეო გაამრავლებს. ძალიან გონებო მახვილური პასუხია და კარგი ხედვაა. მაგრამ ეს არის უნარი. ცოდნა რა არის? მან უნდა იცოდეს ვინ არის მისი ქმარი. ხო? არა. ცოლის თავარი ცოდნა, რომ იცოდეს ვინაა ქმარი. ეს ყველაფერი თავარი ცოდნა ცოლის. და ყველა ჩვენი თავარი ცოდნა ნაწილების. ჩვენ ყველა ნაწილები ვართ. ჩვენი თავარი ცოდნა არის ვიცოდეთ ვინ არის მთელი. მისი ნაწილები ვართ. უზენაესის. ერთი მართალია რომ ჩვენ მოვედით იმისთვის რომ ბევრ რამეში გული გავიცროთ და მივხვდეთ რომ მხოლოდ უფალი ღმერთი მიზეზთა მიზეზი არის ის ვის მიმართაც ჩვენი გული ზგერდეს სიყვარული და დანარჩენი არის როგორც ასეთივე ასე ვთქვათ ილუზია გაკვეთილი სახი. ორმაგობის სამყაროა სორია. ეგ მხოლოდ ანუ ვერ გავიგეო ეს მომენტი. იმიტომ რომ სულაც უთარგმნი. ცოლის თავარი ცოლმა ყველაზე მთავარი უნდა იცოდეს ვინ არის მისი ქმარი. ამან გაიგო. ხო, მაშინ მაგარ მოუყვეს იმას. აი, როდესაც ეს მომენტი დგება, როცა ჩვენ გებულობთ ვინ არის მთელი, ვინ არის კრიშნა, ამ დროს იწყება ყველაზე მთავარი. ჩვენს წინაშე იშლება ნეტარების ოკეანი. Блаженство. Ананда Будхи Сватанам. Ананда Будхи. Ананда Будхи. Ананда Будхи. შემდეგ ეს ოკეანე ყველაფერის ნაბიჯზე უფრო ხმავდება და ღრმავდება. პრატიპადამ პურნამრიტამ სვათანამ. და ის კი არ გვახჩობს, არამედ გვწმინდავს. სარვატმას ნაპანამ. პარამიდეათე შრი კრიშნა სანკირტანამ. ყველაფერი ეს ხდება გაუმარჯოს კრიშნა სანკირტანას. Shri Krishna Sankirtana Jai. Jai. Ki Jai. Param Vijayate. Ubralo Jai kera. Vijayat. Ai amas agethebs es gza, რომელსაც ჩვენ ვდგავართ. და ძალიან ცდება ყველა ვინც ფიქრობს
very mistaken. რომ ამ გზას ჩვენ არსად არ მივყავართ. Things that this path will not lead. რომ ამ გზაზე სულ მუდამ ერთი და რიტუალები ვასრულოთ, დილას ავკეთოთ ხსას, მე გავაკეთოთ ის, მე გავაკეთოთ ის და სინამდვილეში ეს არის მთელი მიზანი. არა, ეს მიზანი არ არის. ეს საშუალება. That is the goal. No, that is actually the means. როგორც კი ჩვენ დავივიწყებთ თავარ მიზანს, რომ ჩვენ გულში უნდა გაიხსნას ეს ცოდნა. დაცვაიამ იოგა სამსითახ, კალენაკმანი მინდაკი. როცა საჭირო უნდა გაიხსნას ბოლოს და ბოლოს ეს ცოდნა ჩვენ გულში. ვისაც ეს ავიწყდება, ის ხდება ფანატიკოსი რელიგიური მოღვაწე. Forget this point. You will become ასეთი ადამიანები ფიქრობენ, რომ ყველა ისეთი უნდა იყოს, როგორც თვითონ არიან. everyone should be as ესენი ფიქრობენ, რომ ყველა ისე უნდა ილოცოს, როგორც თვითონ ლოცულობენ. ესეთი ადამიანები ფიქრობენ, რომ ყველა ისე უნდა ეცვას, როგორც თვითონ აცვიათ. ესეთი ადამიანები ფიქრობენ, რომ ყველა უნდა იაროს, თვითონ დადიან. და თუ ისინი ესე არ გააკეთებენ, მაშინ ესეთ ადამიანებს აინებენ დაწვავენ. ავატარი კალტი ბოლო ეს ხო ამ საკითხთან შეიძლება. მაგას არ აკეთებს ბოლოს? ანუ ვინც ხორცს ჭამსო და ავატარი კალტი ბოლოს ყველა საფუძვლად და ყველაფერს ყველას კი არა, ცოცხალი არსების განადგურება შეუძლებელია. სულს ვერ გაფრინჩავს იარაღი ვერ შეიძლება ვერასოდეს შანსეცკლის ალი სულიერ ხდება არასოდეს აცინადება წარმოქმნილი არასოდეს ავატარი კალკი ანგრევს უბრალოდ ამ არქიტექტურას ამ ციხეს მატერიალური მასულები შედიან ისო ნარეანში და მე ახალ ციხესთან ერთად გამოდიან ლოცვის პრაქტიკა ავტორიტეტული პრაქტიკა ყველა სწორ ტრადიციაში ეს ავტორიტეტია. ქრისტიანულ პრაქტიკაში სრულყოფას აღწევენ ლოცვით. ისინი ლოცულობენ უფალო იესო ქრისტეზე ღვთისაო შემიწყალე მეცოდვი. უფალო იესო ქრისტეზე ღვთისაო შემიწყალე მეცოდვი. უფალო იესო ქრისტეზე ღვთისაო შემიწყალე მეცოდვი. ვინც სერიოზულად დგას ამ გზაზე, ის ამ ლოცვას იმეორებს ძალიან დიდხანს და ძალიან ბევრს. ცალკე, ნელ ოთახში, რომ არაფერზე არ იფიქროს სხვაზე. მის გულში აღიძვრება უცნაური მონატრება ქრისტესი და ის როცა ამბობს ქრისტეს სახელს, მერე სანამ დანარჩენ სიტყვებს იტყვის და ისევ დაბრუნდება ქრისტეს სახელზე, მას ქრისტე ძალიან ენატრება, ამიტომ ამ სიტყვებს ამოკლებს. უბრალოდ უფალო იესო ქრისტე, როცა იტყვის იესო, მერე მოდის კიდე სიტყვები. და მას როცა უკვე ძალიან ენატრება ქრისტე, სიტყვები ძალიან ბევრია მისთვის. და შემდეგ Хорошо, мы вытли. Когда он молится, Господи Иисус Христе, Сын Божий, там, помилуй меня грешного, у него на определенном этапе возникает, он скучает и жаждет опять услышать его имя, но там остальные слова, они продлевают это время, пока он вернется на это слово, на это имя. И эта молитва сокращается. Господи Иисусе, помилуй меня грешного, а потом, в конце концов, остается Господи Иисусе Христе, Господи, а потом все, Господи Иисус, Иисус Христос. И он зовет Христа непрерывно, и Христос приходит к нему. Это так приходит Кришна, когда мы повторяем мантру Хари Кришна, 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 Хари, Рама, Хари. И мы хотим еще раз Хари Кришна, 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 Хари, Рама, Хари. Если мы вначале что-то просим,
Мы потом прекращаем что-то просить. Мы просто повторяем, потому что иначе не можем. Ну, не мы, а те, которые так делают. Иначе не можем. И вот Хари Кришна, и на такой зов Кришна приходит, открывается это блаженство. И это реально. И это есть и наше средство, и наша цель. И мы не должны забывать, что вот это именно добиться этого, это и есть. Это для всех. Это не для избранных. ეს არ არის მხოლოდ ჩვეულებისათვის, ეს ყველასთვისაა. და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ამას უნდა მივახციოთ. უბრალოდ ბურთქონი, საფერმო. 16 წელი იმურთქონე, 16 წელი მე არაფერი. 10000 წელი იმურთქონე 16 წელი. ასე რომ, ყველა ტრადიცია, ყველა რელიგია დიახ. ამ გოგონამ თქვა, ამას ვიბრალამბა ქვიაო? რა არის? ვიბრალამბა ქვიაო? ვიბრალამბა. ეს რა ამას ქვია ბაქტი და ჩემი ცოდნა არ არის, ვინმე ვიცის რა არის ვიბრალამბა. დათაფალოთ როგორ არის? ლამპასევაია. სიყვარული განშორებაში. ლამპასევაია, მიგობა. სიყვარული განშორებაში სიყვარული საფრთხებას ნიშნავს. უკვე всё всё. у нас 2 минуты. სიყვარული განშორებაში ეს არის განსაკუთრებული ემოცია, ლამპასევაია. ყველაზე მაღალი ემოცია. ამაზე მე კიდევ ცალკე დავილაპარაკებთ, რადგანაც ახლა უკვე გავიდა მე ძალიან ბევრი ვილაპარაკე. ძალიან დიდი თემაა. რასაც ვდანე. ჰარი კრიშნა. Hare Krishna. ამით დავამთავროთ. შეკითხვები მე ცალკე გადასახადის ფასად. Nimada Prabhu ki jai. Madhu Srimad Bhagavad Gita ki jai. Srila Prabhupada ki Jai. Sri Sri Nidai Goswami Chandra ki Jai. Hare Krishna. Milena. Отцоводари. Vai.